ჩვენი სამინისტრო შრომის ინსპექციის სამსახური ახლა ამჟამად მუშაობს მორიგ ეტაპზე იმ საკანონმდებლო ცვლილებების, იმ ნორმატიული აქტების მიღებისთვის, რომლის მიზანიც გახლავთ ერთის მხრივ მაქსიმალურად მეტად უსაფრთხო გარემოს შექმნა სამუშაო ადგილებზე და მეორეს მხრივ ასოცირების შეთანხმებით გათვალისწინებული სტანდარტების იმპლემენტაცია, რაც ჩვენი ქვეყნის მოვალეობა გახლავთ. ბიზნეს ასოციაციის წევრ კომპანიებთან დღეს განვიხილეთ ახალი რეგლამენტის პროექტი, რომელიც არეგულირებს სამუშაო სივრცეში შრომის უსაფრთხოების ნორმებს, როგორც რომელიც უკავშირდება მანქანა-დანადგარებს, ასევე ნებისმიერ სხვა ტექნიკურ აღჭურვილობას. რეგლამენტი გამომდინარეობს ერთის მხრივ შრომის უსაფრთხოების საერთაშორისო ნორმების სრულყოფიდან გამომდინარე და მეორეს მხრივ მიზნად ისახავს მაქსიმალურად უსაფრთხო გარემოს შექმნას დასაქმებული ადამიანებისთვის. მქონდა ძალიან საინტერესო შეხვედრა ჯანდაცვის მინისტრთან და ასევე ჯანდაცვის სამინისტროს წარმომადგენლებთან. საქმე ეხება ახალი ტექნიკური რეგლამენტის შემოღებას და პრინციპში შევეცადეთ, რომ დეტალურად გაგვეხილა ეს ტექნიკური რეგლამენტი.